ვიერ ის გახსნა 22-ის ძალიან დიდი ძალიან მოსაწონი და ძალიან კარგია, მაგრამ ეს არ უნდა მოხდეს იმის ხარჯზე, რომ რაღაცა დაშავდეს და გაფუჭდეს. Მე პირადად ვთვლი, რომ ნამდვილად. Თუ ეს პროექტი ამ ადგილზე, სადაც მითითებულია და ანონსებულია სამხარეო ადმინისტრაციას, ჩემთვის ძალიან მიუღებელისთვის ეს ტერიტორია არის ისტორიული, ისტორიული სტატუსის ქონი არ არის, მაგრამ ჩვენთვის ისტორია, ყველა უზრუნველყოფა ჩემი ასაკის და ჩემზე უფროსი ასაკისათვის და მე მიმაჩნია, რომ ამ ადგილზე ნამდვილად არ უნდა აშენდეს რაიმე შენობა. ეს რეკრეაციული ზონაა და ამ რეკრეაციულ ზონაში არ უნდა მოხდეს არავითარი შენობა. თუნდაც ერთი ხე მოიჭრას ან გაიმსხვლას, ესეც დიდი დანაშაულად შეიძლება ჩავთვალოთ. რაც შეეხება ადმინისტრაციულ შენობას, ადმინისტრაციული შენობა ქალაქს კომუნისტების დროიდან გააჩნია და არსებობს ადმინისტრაციული შენობა სამსართულიანი, ისეა თუ ასეა, ნორმალურია, ოჯახში ექვემდებარება შეკეთებას და რემონტს. მე მიმაჩნია, რომ სამხარეო ადმინისტრაცია უნდა დარჩეს იმ შენობაში და არავითარ აუცილებლობას არ წარმოადგენს მისთვის ახალი შენობის შექმნა.